იგა ვარაგი, უტკბილესი და უმწარესი. ერთხელ მეფემ ვეზირს უბძანა: წადი, ისეთი საჭმელი მომიტანე, რომ დედამიწაზე მასზე უტკბესი არაფერი იყოსო. წავიდა ვეზირი, ენა უყიდა, მოუტანა, შეუწვა და აჭამა. მეფეს მოეწონა. ცოტა ხანში მეფემ ისევ იხმო ვეზირი და უბძანა: წადი, ისეთი რამ მომიტანე, ქვეყანაზე მასზე უმწარესი არაფერი იშოვებოდესო. წავიდა ვეზირი, ისევ ენა უყიდა და მოუტანა. მეფემ ვეზირს მიმართა: მწარე ვისურვე, ენა მომიტანე. ტკბილი ვითხოვე და ისევ ენა მომიტანეო. ვეზირმა მიუგო. ენაზე მწარე და ენაზე ტკბილი ამ ქვეყნად არაფერიაო. მეტი იგავარაგების სანახავად, გთხოვთ გადახვიდეთ YouTube გვერდზე და გამოიწეროთ არხი.